ეთერში კურიერი 6:00-ზე ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. დაპირისპირება ევროპულ საქართველოში პარტიის თავმჯდომარემ გიგა ბოკერიამ პოსტი და პარტია დატოვა. ევროპული საქართველოდან წავიდნენ თამარ ჩერგოლეიშვილი და მათი მხარდამჭერებიც. გიგა ბოკერია მიზეზად პოლიტსაბჭოს თავმჯდომარესთან, გიგი წერეთელთან, გენერალურ მდივანთან, აკაკი ბობოხიძესთან და პარტიის წევრების ნაწილთან დაპირისპირებას ასახელებს, რომლის საბაბიც მისი თქმით პარტიაში ჩატარებული პრაიმერისის შედეგები გახდა. გიგა ბოკერია ამბობს, რომ მისი თანაგუნდელებისთვის მიუღებელი აღმოჩნდა როგორც პრაიმერისის შედეგები, ასევე მისი პოზიცია, როცა მან მხარი მეორე სიას დაუჭირა. შეკითხვაზე შექმნის ცალკე პარტიას თუ ვინმესთან გაერთიანდება, გიგა ბოკერია ამბობს, რომ გადაწყვეტილება არ განუხილავს. პრაიმერისის შემდეგ პარტიაში დაწყებულ უთანხმოებას ადასტურებს გიგი წერეთელიც. მისი განცხადებით გიგა ბოკერიამ საკუთარი პასუხისმგებლობა დაინახა და პარტიიდან წასვლის გადაწყვეტილება მიიღო. ლიკა ალილიშვილი ესწრებოდა პრესკონფერენციას, რომელიც ევროპული საქართველოს ოფისში ცოტა ხნისით დასრულდა. გისმენთ ლიკა. თამარ გიგა ბოკერიამ, თამარ ჩერგოლეიშვილმა, ოთარ კახიძემ და მისმა მათმა მხარდამჭერებმა ცოტა ხნის წინ ჩაატარეს ბრიფინგი და დატოვეს ევროპული საქართველო. ეს ცნობილი გახდა რამდენიმე წუთის წინ. ჩვენთვის ჟურნალისტებისთვის კომენტარი გააკეთა, მთავარი განცხადება ბრიფინგზე გააკეთა თავად გიგა ბოკერიამ, რომელმაც თქვა, რომ ის ტოვებს თანამდებობას პარტიაში და რა თქმა უნდა ტოვებს მასთან ერთად თავად ევროპულ საქართველოსაც. ბოკერიას ინფორმაციით კონფლიქტი და დაპირისპირება ევროპულ საქართველოში გამოიწვია პრაიმერიზის შედეგებმა. ამასთან ერთად პრაიმერიზის გარდა, როგორც ბოკერიამ განაცხადა, გიგი წერეთლის, კაკო ბობოხიძისა და მათი მხარდამჭერების უკმაყოფილება გამოიწვია ბოკერიას გადაწყვეტილებამ, როდესაც მან მხარი მეორე სიას დაუჭირა. პარალელურად ბოკერია ამბობს იმასაც, რომ კონფლიქტის გამომწვევი მიზეზი გახდა საპარლამენტო სიაც, რომელშიც პირველ და მეორე ნომრად წარმოდგენილი იყვნენ გიგა ბოკერია და თამარ ჩერგოლეიშვილი და მხოლოდ ამის შემდეგ ნაწილდებოდა ადგილები გიგი წერეთელსა და აკაკი ბობოხიძეზე. გიგა ბოკერიამ არ დააკონკრეტა, თუ როგორი იქნება მათი სამომავლო გეგმები. ისინი შექმნიან ცალკე პარტიას თავის მხარდამჭერებთან ერთად, თუ შეუერთდებიან უკვე არსებულ რომელიმე კონკრეტულ ოპოზიციურ პარტიას. მან თქვა, რომ გადაწყვეტილება პარტიიდან წასვლის შესახებ სულ ცოტა ხნის წინ დღეს მიიღეს და შესაბამისად კონკრეტული გეგმები ამ დროისთვის ჯერჯერობით არ აქვთ, თუმცა სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით ისინი მუშაობენ და არჩევნებამდე, ოქტომბრის არჩევნებამდე ისინი კონკრეტულ გადაწყვეტილებასაც მიიღებენ. ევროპულ საქართველოში ჩატარდა პრაიმერიზი, დასრულდა ეს პროცესი. მიუხედავად ხარვეზებისა, ჩემი აზრით ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტი საქართველოს პოლიტიკურ კულტურაში, როცა წინასწარ რეგისტრირებულმა დელეგატებმა შეარჩიეს საპარლამენტო სია. სამწუხაროდ ამ პროცესს პარტიის შიგნით მოხვა სერიოზული დაპირისპირება. პარტიის ნაწილისთვის მიუღებელი აღმოჩნდა როგორც შედეგები, ისე განსაკუთრებით ჩემი როგორც პარტიის თავმჯდომარის პოზიცია. კერძოდ, მე მხარი დაუჭირე ამ კონკურენციაში მეორე სიას. ძალიან დიდი ასთასხვაობა გამოიწვია თვითონ პრაიმერიზის წესმა. ჩვენ შეთანხმებლები ვიყავით, რომ ამ პროცესში მონაწილეობა მიიღო მხოლოდ ჩვენი პოლიტიკური ძალის აქტიურ მხარდამჭერებს. სამწუხაროდ პარტიის გამომდივანმა აკაკი ბობოხიძემ და მისმა მხარდამჭერებმა ეს გაწყვეტილება შეცვალეს, როგორც ჩანს კონკურენციაში მათი ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენი გზები იყოფა. მე ვერავიღებ პასუხისმგებლობას როგორც პარტიის თავმჯდომარე საპარლამენტო არჩევნებში გამომრჩეველების წინაშე ამ მდგომარეობაში მყოფ პარტიის წარდგენაზე. ამიტომ მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ გადავდგე პარტიის თავმჯდომარის პოზიციიდან სერიოზული ფასეულობითი კონფლიქტი. ამიტომ მე ვერ დავრჩები ვერც არ საპარლამენტო სიაში და ვერც ამ პოლიტიკურ გუნდში. პარტიაში არსებული დაპირისპირება კურიერთან სატელეფონო საუბარში დაადასტურა გიგი წერეთელმა, თუმცა მეორე მხარისგან განსხვავებით მას დეტალებზე არ უსაუბრია. თქვა მხოლოდ ის, რომ კონფლიქტი არსებობდა პრაიმერიზის ჩატარებამდეც, თუმცა ის გამწვავდა უკვე პრაიმერიზის ჩატარების შემდეგ. უთანხმოება განსაკუთრებით პრაიმერიზის შემდეგ იყო მომენტები, რამაც სამწუხაროდ ჯობა პრაქტიკულად ნულის მომენტზე გაიყვანა. იყო სერიოზული უკმაყოფილება პარტიის ლიდერების, როგორც რეგიონული ასევე პოლიტსაბჭოს წევრების მიმართულში. დეტალებზე ბუნებრივია მოვიდა საუბარი, მაგრამ მე ვხედავ, რომ პარტიის თავმჯდომარე დაინახა ამ პასუხისმგებლობას ამ ვითარებაში და მიიღო ეს გადაწყვეტილება. შემდგრებები პარტიაში არის პოლიტიკური საბჭო, არიან ადამიანები. მე ვიღებ გადაწყვეტილებას, რომ როგორ იქნება პარტიის სტრატეგია სამომავლოდ. იქნება ეს დამოუკიდებელი მონაწილეობა არჩევნებში, თუ შესაძლოა
წუთის წინ ოფიციალურად დატოვეს ევროპული საქართველო. თამარ ჩერგოლეიშვილმა და გიგა ბოკერიამ თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ და ისინი ამას ელოდებიან მისი ამომრჩევლების სწორედ გადაწყვეტილება უკავშირდება იმას, შექმნიან თუ არა ისინი ცალკე პარტიას თუ უკვე არსებულ რომელიმე ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიასთან გაერთიანებას გადაწყვეტენ. ეს სავარაუდოდ, როგორც მათ დაანონსეს, ოდნავ მოგვიანებით გახდებათ ყველასთვის ცნობილი. მადლობა. ევროპულ საქართველოში არსებული დაპირისპირების შესახებ ლიკა ალელიშვილი საუბრობდა. დღეიდან ძალაში შევიდა კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. რეესტრში დარეგისტრირება სავალდებულო ხდება ყველა იმ არასამთავრობო და მედია ორგანიზაციისთვის, რომლის შემოსავლის 20%-ზე მეტი უცხოეთიდან არის მიღებული. რეგისტრაციის დროს აუცილებელია აისახოს ინფორმაცია წინა წელს მიღებული და დახარჯული ნებისმიერი ფულადი თანხის და ქონებრივი ღირებულების სხვა სახის მატერიალური წყაროს ოდენობის და მიზნის შესახებ. საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში უკვე შექმნილია ფინანსური დეკლარირების დეპარტამენტი. კანონი უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაციის გამოსავლენად იუსტიციის სამინისტროს უფლებამოსილებას ანიჭებს ნებისმიერ დროს ჩაატაროს კვლევა. თუ ორგანიზაცია რეგისტრაციას თავს აარიდებს ან დეკლარაციას არ შეავსებს, ის 25,000 ლარით დაჯარიმდება. დღეს თემაზე შეფასებები გაკეთდა ოპოზიციურ სპექტრში. ანტისახელმწიფოებრივი და ანტიქართული კანონი ამოქმედა, რომელიც ძირს უთხრის ქართულ დემოკრატიას, წვლის საქართველოს საგარეო კურს, ტრაექტორიას და რა თქმა უნდა, ქართველი ხალხი 26 ოქტომბერს ერთიანობით პასუხს გასცემს არა მხოლოდ რუსულ კანონს, არამედ დაასრულებს ივანიშვილის მმართველობას. მოქმედი კანონმდებლობა ითვალისწინებს სტიგმას. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ უცხოური ძალის წარმომადგენელი არის და შინაარსობრივად ეს აგენტს გულისხმობს, რაც კანონით არის გაწერილი, ბუნებრივ ეს არის სტიგმა და პრინციპული ორგანიზაცია, რომელიც მიიჩნევს, რომ ეს კონკრეტული გრანტები და დაფინანსებები ემსახურება აქ სოციალური პროექტების განვითარებას, ადამიანის უფლებების დაცვას და სწორედ ამისკენ არის ყველა ეს დაფინანსება მიმართული. ბუნებრივია, სრულიად წარმოუდგენელია ხელისუფლების მიდგომა, რომ ისინი ასეთ ორგანიზაციებს მიიჩნევენ აგენტებად. შეფასება კეთდება მმართველ გუნდშიც. უმრავლესობა ამბობს, რომ კანონი მოითხოვს ორგანიზაციამ გაასაჯეროს წყაროების საქმიანობა და რა მიზანს ემსახურება მიღებული დაფინანსება. მათივე თქმით, ის ორგანიზაციები, რომლებიც რეესტრში დარეგისტრირებაზე უარს ამბობენ, სავარაუდოდ რაღაცის დამალვას ცდილობენ. ამ ორგანიზაციებს არ არის უცხო, რომ დაემალონ კანონს, იყონ გამჭვირვალე, ჩtildeში კონდეთ თავიანთი ფინანსები და მიზნები და ესე აწარმოონ თავიანთი საქმიანობა, ამიტომ იქნებიან ორგანიზაციები, ვინც არ დარეგისტრირდება ამ რეესტრში. კარგი ფილტრი იქნება რეესტრში არ დარეგისტრირება, რომელიც ნათელ წარმოდგენას მოგცემს, ვისი მიზნობრიობა იყო პოლიტიკაში ჩარევა და პოლიტიკის კეთება, და სწორედ ამ ფილტრით გაიფილტრებიან ორგანიზაციები, როდესაც ისინი რეესტრში დარეგისტრირდებიან ან არ დარეგისტრირდებიან. კანონი მხოლოდ და მხოლოდ მოითხოვს, რომ ორგანიზაციამ გაასაჯა როს დაფინანსების წყაროები, ოდენობა, საით მიემართებოდა და რა მიზანს ემსახურებოდა. ეს არის ელემენტარული და პრიმიტიული ინფორმაცია, რომელიც მინიმუმ პატივი უნდა სცეს საკუთარ ქვეყნის ადამიანებს და ხალხს და მიაწოდო, მაშინ როდესაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ დეტალურად აწვდიან იდენტური ინფორმაციას საკუთარ დაფინანსებებს. გამჭვირვალობას, როცა თხოვენ სახელმწიფოს, შეგახსენებთ, ოჯიპის მიხედვით საქართველოს ნომერი 1-ია გამჭვირვალობის ბიუჯეტის გამჭვირვალობით. აი ამ პირობებში, ამ კრიტერიუმებს სახელმწიფოს ვინც უმოწმებს, ის ხალხი გამოდის და აპროტესტებს და ამბობს, რომ არა, ჩვენი გამჭვირვალობა არ შეიძლება, გამჭვირვალეები ჩვენ არ უნდა ვიყო. ეს ხო თავისთავად უცნაურია, ხო? დონორის მხრიდან არიან კოორდინირებულები და პირიქით უბნებიან, რომ არ უნდა დარეგისტრირდნენ. თუ დარეგისტრირებიან პროგრამებს შეუჩერებენ. თუ მაინც და მაინც სხვა გამოსავალი ვერ იპოვეს, შეთავაზება აქვს, რომ საზღვარგარეთ წაიყვანენ, იქ დაარეგისტრირებენ, როგორც უცხო ძალას და ისე შემოუშვებენ. ამ დონის კოორდინირებამდე. ეს არის არაფერი პრერევოლუციური სცენარის დადგმა. არასამთავრობოების ნაწილი რეგისტრაციის გავლას არ აპირებს. ისინი აცხადებენ, რომ არ დაემორჩილებიან კანონის მოთხოვნებს. მათივე თქმით, ყველა მეთოდს გამოიყენებენ იმისთვის, რომ კანონი არ ამოქმედდეს. ვიცე-პრემიერი კი ამბობს, რომ მათ გადაწყვეტილებას კანონით გათვალისწინებული ნაბიჯები მოჰყვება. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს კანონი არ ამოქმედდეს, რა თქმა უნდა, ჩვენ არ დავემორჩილებთ მის მოთხოვნებს. ყველა მეთოდს გამოვიყენებთ, რა თქმა უნდა, არსებობს ქვეყანაში გარკვეული მეთოდები, ხო, მათ შორის სამართლებრივი, მათ შორის კიდევ სასამართლო, ადგილზე თუ ევროპული. ეს კანონი არის მიმართული საქართველოში დამოუკიდებელი აქტორების, სამოქალაქო საზოგადოების, მედიის წინააღმდეგ. გამჭვირვალობა ნამდვილად არ არის პრობლემა ორგანიზაციების, პრობლემა არის სხვა რა.
რომ სახელმწიფოს არ სურს თვითონ იყოს გამჭვირვარე ანგარიშვალდებული. არც მე, არც არავინ არაპირებს აღიაროს, რომ ის არის უცხო ქვეყნის გავლენის გამტარებელი. მე არა, მე საქართველოს ინტერესების გამტარებელი ვარ, ყოველს ასეთი ვიყავი. ეს არის უსინდისო კანონი, უნამუსო კანონია ეს. ეს არ არის გამჭვირვალეობაზე კანონი, ეს არის განადგურებაზე კანონი. ეს კანონია, იმიტომ რომ განადგურდეს საქართველოს სამოქალაქო სექტორი. ეს არ განადგურდება, იმიტომ ძალიან ძლიერია, ძაღონიერია. Ну, амасан დაკავშირებით, რასაც კანონმდებლობა ითვალისწინებს, ის ნაბიჯები იქნება გადადგმული. ჟურნალისტი დემნა დევდარიანი სოციალურ ქსელში აფცელებს ინფორმაციას ვიკილიქსის ბაზებში ნაპოვნ ბიძინა ივანიშვილის წერილთან დაკავშირებით, რომელთაც მის ინფორმაციით ის იმ დროს ამერიკის სახელმწიფო მდივანს ჰილარი კლინტონს მიმართავს. თანამედროვე სამოქალაქო საზოგადოების არსებობა არის ქართველი ხალხის სანუკვარი მიზანი მას შემდეგ, რაც ჩვენ დავიბრუნეთ დამოუკიდებლობა 20 წლის წინ. ქართველი ხალხი ელოდება მკაფიოს სიგნალს, რომ ამერიკას ესმის და მხარს უჭერს მათ ოცნებებს დემოკრატიაზე. ჩვენ მზად ვართ ყველაფერი გავაკეთოთ, რაც თქვენი ზრდ სასარგებლოა ჩვენი ოცნების რეალობად ქცევისთვის. დედარიანის მიერ გავრცელებული ინფორმაცია შეაფასეს უმრავლესობის არაბმა. ბიძინა ივანიშვილი იყო და არის საქართველოს დემოკრატიის, ადამიანის უფლებების და ჯანსაღი სამოქალაქო სექტორის განვითარების გარანტი და ადამიანი, რომელიც ყველაფერს აკეთებს თავისი საქმიანობით და თავისი შესაძლებლობებით, რომ სახელმწიფო, მათ შორის აი ამ პრინციპებით იფუნქციონირებს. ამიტომ მისი ჰილარი კლინტონისადმი 12 წლის მიწერილი წერილი იქნება, თუ ნებისმიერი მისი გამოსვლა მიმართვა თუ მოქმედება, სწორედაც რომ აი ამ პრინციპებს ემსახურება საქართველოს ინტერესს და სწორედაც რომ საქართველოს ინტერესში არის, რომ ჩვენ გავაძლიეროთ ჯანსაღი სამოქალაქო სექტორი და არა ის აგენტურა, რომელიც ახლა ყველაზე ხმამაღლა ყვირის. შეერთებულმა შტატებმა საქართველოს მთავრობას 95 მილიონი დოლარის დახმარება გაუყინა. ანტონი ბლინკენის განცხადება სახელმწიფო დეპარტამენტმა გავრცელა. თემაზე დიდი პოლიტიკური შეფასებები კეთდება თბილისში. ოპოზიცია აცხადებს, რომ ეს არის მძიმე გადაწყვეტილება, რისი მიზეზიც ხელისუფლების ქმედებებია. ეს არის ბოლო, ეს არის დასაწყისი და რეალურად ბიზნეს ივანიშვილს აქ შეთავაზება გაკეთებული ჯეიმს ობრაიანის პირით, როდესაც შეთავაზა მას გამოსავალი რუსული კანონის გაევროპულობა, დემოკრატიისკენ დაბრუნება და მათ შორის ჩინეთისთვის სტრატეგიული ობიექტების საკითხის გადახედვა საქართველოს სუვერენიტეტის პრინციპის გათვალისწინებით. ქართულოსნებას რესურსი გადატვირთვის პოლიტიკის არ აქვს, თუ ამ წინაპირობებს არ შეასრულებს. თუ გვინდა რომ გაგძილდეს დახმარება პარტნიორებისგან, თუ გვინდა რომ გაგძილდეს და გაიზარდოს ვაჭრობა ჩვენს პარტნიორებთან და გაიზარდოს თანამშრომლობა, აუცილებელი არის რომ რუსეთის სამსახურში მყოფი ხელისუფლება ჩავაბაროთ წარსულს და შემდეგ უკვე პარტნიორებთან მჭიდრო თანამშრომლობით საუბრობდეთ განვითარებაზე ორიენტირებულ დღესწესრიგზე და საუბრობდეთ იმაზე, როგორ შეიძლება რომ ამ პარტნიორობამ მეტი სარგებელი მოუტანოს საქართველოს და ქართულ ხალხს. უმრავლესობა კი არამეგობრულ ნაბიჯზე საუბრობს და აცხადებს, რომ მიუღებელია, როცა ხალხის დახმარების შეჩერების ფონზე ხდება იმ NGO სექტორის დაფინანსება, რომელიც ქვეყნის წინააღმდეგ მიმართულ პროცესებშია ჩართული. მართველი გუნდი დარწმუნებულია, რომ ვითარება არჩევნების შემდეგ შეიცვლება. ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის უცნობი არის, რა დაფინანსებაზე არის საუბარი. ანუ ის მიემართებოდა და ამ ეტაპზე საგარეო საქმეთა სამინისტრო არ ყვევს კონკრეტულად რაზე არის საუბარი და ასევე ალბათ უცნაური არის ის ფაქტი, რომ ჯერ განცხადება უსწრებს იმას წინ, რაც წესით მთავრობათა შორის უნდა ხდებოდეს და ირკვეოდეს, ხო? ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი უფრო მეტად მიემართება იმისთვის, რომ ჩვენს მოქალაქეებში, ხალხში შეიქმნას ანტიქართული ოცნება, განწყობა და აღქმა, მაგრამ რეალურად ალბათ ასევე ყველა დარწმუნებული ვართ იმაში, რომ ჩვენი მოქალაქეების განწყობა იქნება იმ პოლიტიკით, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება ანხორციელებს სახელმწიფო ინტერესების ფარგლებში და არა იმ განცხადებებით, რომელიც ქვეყნის გარედან მოემართება. ჩვენთვის დაახლოება და პარტნიორობა დასავლეთთან ისეთივე აქტუალური რჩება, როგორც იყო ყოველთვის. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა მნიშვნელობას ვანიჭებთ, ძალიან დიდ მნიშვნელობას, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან მჭიდრო თანამშრომლობას, კონკრეტულად ამ დახმარებაზე ვერაფერს გეტყვით. ალბათ უფრო მეტი განმარტება იქნება კონკრეტულად რა ტრანსიციან, რაზე იყო ლაპარაკი, რა პროექტზე. მე ამის შესახებ ინფორმაცია არ გამაჩნია, ამიტომ ვერაფერს მოგახსენებ. დანარჩენი იმას, რომ ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებთან გვექნება მჭიდრო თანამშრომლობა, გვაქვს და კიდევ უფრო უნდა გავაღრმავოთ, ამის განწყობას კი ფიქსირებ.
განცხადება გაკეთდა სახელმწიფო დეპარტამენტშიც. კითხვა პრეს სპიკერის მოადგილეს ჟურნალისტებმა დაუსვეს. ვედანტ პატელმა სახელმწიფო მდივნის განცხადებაზე ისაუბრა, რომელმაც თქვა, რომ შტატები შეაჩერებს 95 მილიონიან დახმარებას. მისივე თქმით, ეს თანხა შესაძლოა არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსებისთვის გადამისამართდეს. Let's remember that nearly გვახსოვდეს, რომ საქართველოს მოსახლეობის თითქმის 80% საქართველოს ევროკავშირში წევრობას უსვამს, მაგრამ საქართველოს მთავრობა საკუთარი ქმედებებით, რომლებიც მათ შორის პარტნიორებსა და მოკავშირეებზე დეზინფორმაციის გავრცელებას ეხება, საკუთარ ხალხს ევროპულ მისწრაფებას აშორებს. ჩვენ კვლავ მოუწოდებთ საქართველოს მთავრობას დემოკრატიისა და ევროინტეგრაციის გზაზე დაბრუნებისკენ. უცხოური გავლენის შესახებ და სხვა პრობლემური კანონების გაუქმება, საკუთარი დეზინფორმაციის კამპანიის დასრულება, არჩევნების და წინასაარჩევნო პროცესის გამჭვირვალედ ჩატარება, ადგილობრივი თუ საერთაშორისო დამკვირვებლების დასწრება. ეს ის ქმედებებია, რომელიც შესაბამისობაში იქნებოდა იმ მხარდაჭერასთან, რომელსაც ამერიკა როგორც პარტნიორი ახორციელებს. იმის მიუხედავად, რომ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობები განსაკუთრებულად რთულ მომენტშია, ქართველი ხალხის და მისი მისწრაფებების მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების დამოკიდებულება აბსოლუტურად უცვლელია. განვაგრძობთ იმ პროგრამების და ღონისძიებების მხარდაჭერას, რომლებსაც საქართველოს ხალხისთვის სარგებელი მოაქვს. დახმარების პროგრამები, რომლებიც ქართული ოცნების ხელისუფლების ხელშეწყობისთვის ხორციელდება, შეჩერდება იქამდე, ვიდრე ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების შეფასების მასშტაბურ პროცესში ვიქნებით. ზოგ შემთხვევაში დახმარების პროგრამები შეიცვლება, რათა რესურსები პირდაპირ არასამთავრობო ორგანიზაციებისკენ მიუმართოთ, რომლებიც გარკვეულ სექტორში მუშაობენ. თანამ საქართველოს მისამართით ჟღერდება დაუსაბუთებელი უარგუმენტო კრიტიკა ომის საფრთხე არსაწასულა, ნათქვამია ხალხის ზალის განცხადებაში. პარტია წერს, რომ ამერიკის 95 მილიონიანი დახმარების შეჩერების გამოცხადების პარალელურად ამჯერადაც არაფერი თქმულა საქართველოს მხრიდან, რომელ ანტიდემოკრატიულ ქმედებებსა და ცრუ განცხადებებზეა საუბარი. გამუდმებული ზეწოლისა და შანტაჟის პარალელურად საზოგადოება უნდა გავაფრთხილოთ, რომ არჩევნების მოახლოებასთან და რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე საქართველოზე მომდინარე ზეწოლა კიდევ უფრო გაძლიერდება. ჩვენ უძნებელი მეგობრები ყველანაირად შეეცდებიან ოქტომბრის არჩევნებზე ხელისუფლებაში საკუთარი აგენტურა დააბრუნონ, რაც ავტომატურად საქართველოს ომში ჩართვას ნიშნავს, ნათქვამია წერილში. ის რაც ბოლო დღეების და კვირების განმავლობაში შეერთებულ შტატებში ხდება განხილვა საქართველოსთან დაკავშირებით, მათ შორის გადაწყვეტილება 95 მილიონის გადმორიცხვის თუ დახმარების შეჩერებასთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა თავიდან ბოლომდე არის მიმართული ეგრეთ წოდებული დაშანტაჟებისთვის. თუ ვინმეს გონია, რომ საქართველოში ქართველი ხალხი თავის სამშობლოში მშვიდობას და თავის ოჯახებში მშვიდობას ომზე გაცვლის 95 მილიონად, გნებავთ 95 მილიარდად, ძალიან ცდება. ეს ის საზოგადოებაა საქართველოში, რომელმაც სწორად განჭვრიტა ის დეზინფორმაცია, რაც მოდიოდა საქართველოზე, რომ აქ უნდა უკრაინიზაცია მომხდარიყო. ეხლა რო ჩვენ გვასწრებს უკვე რადიკალური ოპოზიცია ეგრეთ წოდებულ ბრჭყალებში, რუსეთ-მომავალში, რომ თურმე ყველაფერი პრაგმატული კარგი ყოფილა საქართველოსთვის, 26 ოქტომბრის შემდგომ აუცილებლად მყისიერად მოხდება ურთიერთობების გადატვირთვა, როგორც შეერთებულ შტატებთან, ასევე ევროკავშირთან და სხვა ქვეყნებთან. რატომ? იმიტომ ზუსტად, რომ ქართველი ხალხის გადაწყვეტილებას კიდევ ერთხელ გაიგებს და დაინახავს საზოგადოება. ანაკლი სპორტის პროექტზე პრემიერმა მთავრობის ხდომაზე ისაუბრა. ირაკლი ყობახიძე ამბობს, რომ პროექტის განვითარება ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. სახელმწიფო მოიგო საარბიტრაჟო დავა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფო ინტერესების დასაცავად, აცხადებს ირაკლი ყობახიძე. მისივე თქმით, სახელმწიფომ ყველანაირი პირობა შეუქმნა, თუმცა ანაკლის განვითარების კონსორციუმმა საკუთარი ვალდებულება ვერ შეასრულა. სახელმწიფომ მოიგო საარბიტრაჟო დავა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. სახელმწიფო იყო პირნათელი ანაკლის პროექტთან მიმართებით, როდესაც კონსორციუმი ვერ ასრულებდა საკუთარ ვალდებულებებს. ყველანაირი პირობა იყო შექმნილი მთავრობის მხრიდან კონსორციუმისთვის, იმისათვის, რომ მას განეხორციელებინა პროექტი, თუმცა თქვენ იცით, რომ კონსორციუმმა საკუთარი ვალდებულება ვერ შეასრულა. ამ ფონზე მათ შეიტანეს საარბიტრაჟო სარჩელი, თუმცა იუსტიციის სამინისტრომ სათანადოდ დაიცვა სახელმწიფოს ინტერესები და საბოლოო ჯამში დადგინდა სიმართლე. გრძელდება მუშაობა იმისათვის, რომ სათანადო ვადებში განხორციელდეს ანაკლიის პროექტი. საერთაშორისო ტენდერი უკვე დასრულდა და შეირჩა ბელგიური კომპანია, რომელიც განახორციელებს უშუალოდ
ავსად კურის მშენებლობასთან დაკავშირებულ სამუშაოებს, მათ შორის აკვატორიის გაღმავებასთან დაკავშირებულ სამუშაოებს. ეს არის ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია მოსფეროში, იანდენული, რომელიც ძალიან მალე უკვე შეუდგება უშუალოდ მუშაობას. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ჩვენთვის ანაკლიის პროექტის განვითარება, რასაც ენიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნის დაკავშირებადობის ფუნქციის განვითარებისთვის, შუა დერეფნის ინიციატივის ფარგლებში ჩვენი ფუნქციის განსაკუთრებით გამოკვეთისთვის. Anakli Sportis საზღვაო ინფრასტრუქტურის სამშენებლო სამუშაოებს ბელგიური კომპანია იანდენული შეასრულებს. ეკონომიკის მინისტრის ინფორმაციით, კომპანია სპეციალიზებულია საზღვაო სამშენებლო სამუშაოებზე. მიმდინარე თვეს მუშაობა გაგრძელდება ხელშეკრულებაზე და უკვე სექტემბრიდან აქტიური სამშენებლო სამუშაოები დაიწყება. ვიცე-პრემიერი ამბობს, რომ კომპანიასთან თანამშრომლობა ქვეყანას საშუალებას მისცემს პირველი საკონტეინერო გემები 2029 წლიდან მიიღოს. ბელგიური კომპანია არის ქვე კონტრაქტორი, რომელიც განახორციელებს ტექნიკურ სამუშაოებს. მთლიანად მთელი ეს ვთქვათ ანაკლიის პროექტის განხორციელება ჩინურ კომპანიის მიერ იქნა, ვთქვათ თავარი ინვესტორის, ვთქვათ არის ჩინური კომპანია. იცით, რომ გამოქვეყნდა საერთაშორისო არბიტრაჟში გადაწყვეტილება, რითაც დადასტურდა ყველა ეს თხუილი, რომელსაც ჩვენ 4 წლის მანძილზე ვისმენდით ჩვენი მისამართით და ძალიან მკაფიოდ დაერქვა ყველაფერს თავის სახელი. დღეს, როგორც ხაზარაძე ვაჭრობდა ანაკლიის პროექტით მაშინ შიდა პოლიტიკური ამოცანებისთვის, ივანიშვილიც ვაჭრობს, უბრალოდ მასშტაბები შეიცვალა, ხო? ის შიდა პოლიტიკური სიტუაციისთვის ვაჭრობდა, ივანიშვილი ვაჭრობს საერთაშორისო პოლიტიკის თვალსაზრისით. საბოლოოდ შედეგი არის ის, რომ ქვეყანას ანაკლიის პროექტი დღეს, ანაკლიის პორტი დღეს არ აქვს. ოპოზიციის მანიპულაციას ამ თემასთან დაკავშირებით რაც შეეხება და მათ რაღაც ვითომშიშებს, რომ ეს კომპანია იქნება თუ ნებისმიერი სხვა ვერ დაასრულებს ანაკლიის პროექტს, მე ვურჩევდი, რომ კარგად შეესწავლათ ვისი და რის გამო მოხდა ანაკლიის პროექტის შეჩერება. ეს არის მათივე პარტნიორი ლელო, რომელმაც გააჩერა პროექტი, ფაქტობრივად 8 წლით გაყინა ანაკლიის იდეა და მხოლოდ ხელისუფლების და ჩვენი ძალისხმევით ის კიდევ ერთხელ განახლდა და ახალ სიცოცხლეს შეიძენს უკვე ახალი მონაწილეებით. რაც თავარია, კომპანია, რომელმაც გაიმარჯვა და მშენებლობის პროექტს განახორციელებს, არის ძალიან მაღალ რეპუტაციული და რა თქმა უნდა შედის იმ ერთ-ერთ საუკეთესო კომპანიებს შორის, რომელიც ამ სფეროში ოპერირებს. გამარჯვებულია კომპანია იანდენული, ეს არის დიდი ოთხეულიდან ერთ-ერთი კომპანია, ამ შემთხვევაში ბელგიური კომპანია, რომელიც სპეციალიზებულია საზღვაო სამშენებლო სამუშაოებზე, რომელსაც გააჩნია მსოფლიოში ყველაზე დიდი ფლოტი, სპეციფიური ფლოტი, რომელიც გამოყენებული იქნება პორტის სამშენებლო სამუშაოებში. ეს იქნება როგორც ფსკერდაღრმავება, ისე შესაბამისი ტალღმტეხის მოწყობა, რომელიც რაც არის ძირითადი საზღვაო ინფრასტრუქტურა, ეს არის უნივერსალური საზღვაო ინფრასტრუქტურა, რომელიც პორტის შემდეგში განვითარების სხვადასხვა კონფიგურაციის შემთხვევაში გამოსადეგი იქნება, რომ დათქმულვადებში ჩვენ ექსპლუატაციაში მივიღოთ პორტი, მივიღოთ პირველი უკვე საკონტეინერო მზიდი გემები ანაკლიის პორტში 2029 წლიდან, რაც მოგცემს საშუალებას, რომ ჩვენი საპორტო ინფრასტრუქტურა კიდევ უფრო განვავითაროთ, ხელი შევუწყოთ შუა დერეფნის ინფრასტრუქტურულ და ინფრასტრუქტურულ გაუმჯობესებას და კონკურენტუნარიანობის ზრდას და, ნუ, რა თქმა უნდა, ეს საქართველოს და შუა დერეფნის კიდევ უფრო მეტად მიმზიდველს გახდის. ბიჭინა ივანიშვილის სკოლობის მომზადების საქმეზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური გამოძიებას განაგრძობს. დღეს მოწმის სტატუსით გამოკითხეს სამი პირი. გამოკითხვები ერთმანეთის პარალელურად სუსი და საქალაქო სასამართლოში მიმდინარეობდა. მოწმეებმა დაადასტურეს, რომ დასმული შეკითხვები ტერორიზმის საქმეს ეხებოდა. გამოძიება მიმდინარეობს ტერორისტული აქტის მომზადების და სახელმწიფო ხელისუფლების დასამხობად შეთქმულების საქმეზე. უკრაინაში მყოფი საქართველოს ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსნებისა და ძალოვანი უწყებების ყოფილი თანამშრომლების ორგანიზებით და დაფინანსებით საქართველოში შეულებრივი ქმედებების, მათ შორის პარტია ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის მკვლელობის მომზადების ფაქტებზე. თუ დაგისახელეს კონკრეტული სახელი და გვარები, ვისაც შესაძლოა რომ იცნობდეთ? კი, ბატონო, იყო დასახელებული, მაგრამ ვისაც ვიცნობდი, კი, უთხარი, ვისაც არ ვიცნობდი, უთხარი, არ ვიცნობ. აი, ვის იცნობ? იყო ბატონ გია ლორთქიფანიძეზე კითხვა დასმული და იყო კიდე გიორგი უდესიანზე კითხვა, კი, უთხარი, გიორგი უდესიანი ვიცნობ და არის ჩემი მეგობარი. იყო, არის და იქნება. ბერნარ ვერსიაზე მუშაობენ, რა ვერსია მართლა არ ვიცი. აფეთქება, ჩასაფრება. კი, აფეთქება, ჩასაფრება, ყველაფერს არის ლაპარაკი. თუ რამე აპირებდით, რამე ტერაქტს ან დავალება მოგცესო ივანიშვილთან მიმართებაში. კონკრეტულად
ანუ აინტერესებდა თუ ვინმესგან ღებულობთ რამე დავალებებს რომ აქ ტერორისტული აქტი მოაწყოთ ეგეთი რაღაც თითქოს და ვაჟა თითქოს და ბექა და თითქოს სხვა ქართველი მებრძოლები ვინც ოკუპანტს ებრძვის უკრაინის მიწებზე საქართველოს წერს რუსეთს ებრძვის რაღაც არეულობას გეგმავენ საქართველოში არამხოლოდ ამ ორმოწმესთან დაკავშირებით გაჟღერდა ბიძინა ივანიშვილის თითქოს და თავდასხმის ფაქტი ჩემ დანაყოფში მყოფი ბიჭებით ნაწილი დაიბარეს გამოკითხვა განხორციელდა კონკრეტულ სისხლსამართლის საქმესთან დაკავშირებით. ჩვენ გამომძებელმა გაგვაფრთხილა მონაცემების გაუხმაურებლობასთან დაკავშირებით, ამიტომ მოკლებული ვართ შესაძლებლობას რაიმე კითხვაზე გიპასუხოთ. ტერორიზმის საქმეს ეხებოდა თუ არა ამ შემთხვევაში? ილია სულამანძის ზედიზედ მეორე გამარჯობა. ქართველი ძიუდოისტი პირველი ოქროს მედალი პარიზის ოლიმპიადაზე, კვარცხლბეკის უმაღლეს საფეხურზე ვაშა ბექაური ავიდა. ქართულ ძიუდოის გამარჯობა პრემიერ-მინისტრმა პირადად მიულოცა ირაკლი ყობახიძე ოლიმპიურ ჩემპიონს ვიდეოზე არით ესაუბრა. პრემიერმა განცხადება გააკეთა მთავრობის ხდომაზეც. ოლიმპიურ გუნდის წევრებს მადლობა გადაუხადა და განცხადა, რომ საქართველო 200 ოლიმპიურ გუნდს შორის მე-14 ადგილს იკავებს, რაც პატარა ქვეყნისთვის დიდი წარმატება. ოლიმპიადაზე ჩვენი გუშინდელი გამოსვლა იყო ძალიან წარმატებული. მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო ვაშა ბექაურს ოლიმპიური მეორე ოქროს მედალი. ვაშა ასრულებს დაპირებას. 3 წლის წინ მან მოგცა დაპირება, რომ 3 ოლიმპიურ ოქროს მოიგებდა და მეორე ოქრო მან გუშინ უკვე მოიგო. მინდა ვოლოცო მას და ვოლოცო მთლიანად ჩვენს ქვეყანას. ეს არის ჩულებრივი წარმატება. ასევე ტატო გრიგალაშვილს მინდა კიდევ ერთხელ მივოლოცო ოლიმპიური ვერცხლის მედალი. ახლანდელი მოცემულობით ჩვენი ქვეყანა მსოფლიოს 200-ზე მეტ ქვეყანას შორის, ოლიმპიურ გუნდს შორის იკავებს მე-14 ადგილს, რაც ჩვენი პატარა ქვეყნისთვის არის ძალიან დიდი წარმატება და მადლობა ოლიმპიური გუნდის თითოეულ წევრს. ამისათვის დღეს ჩვენი ორი ოლიმპიელი ასპარესობს ილია სულამანიძე ძიუდოში, ასევე მოკრებელ ვაშა გურული. ორივეს აქვს ძალიან კარგი შანსები და მინდა ორივეს უსრულო წარმატებები, ისევე როგორც ძალიანად გუნდს შემდეგი დღეების განმავლობაში. 90 კილოგრამ წონით კატეგორიის ფინალში ქართველი ძიუდოისტი იაპონელ მეტოქეს დაუპირისპირდა და ზედიზედ მეორედ ოლიმპიური ჩემპიონობა იზეიმა. ვაშა ბექაური პირველი ქართველი ძიუდოისტია, რომელმაც ორჯერ შეძლო ოლიმპიური ოქროს მედლის მოპოვება. ფინალამდე 24 წლის სპორტსმენმა ბულგარელი, კორეელი და ესპანელი მოწინააღმდეგეები დაამარცხა. აქამდე ბექაურის გარდა მიმდინარე ოლიმპიადაზე მედალი ტატო გრიგალაშვილმა აიღო. ძიუდოისტი ვერცხლის პრიზიორი გახდა. პირველ რიგში მადლობა უფალს, რომ მე ამომირჩია და მე შემაძლებინა ეს ყველაფერი, რომ გავხდარიყავი საქართველოში ის ერთადერთი მის შეძლო ორი ოლიმპიური ოქროს მოპოვება და რა თქმა უნდა ღმერთის გარეშე ესეთი დიდი რაღაცები არ ხდება და პირველ რიგში უდიდესი და უღრმესი მადლობა უფალს. შემდეგ ჩემს ხალხს ვიცი, რომ ბედნიერესია ჩემი სამშობლო დღეს და ამის მიზეზი ვარ მე და ქართველი კაცისთვის. პატრიოტი ადამიანისთვის ალბათ ამაზე მაგარი არაფერი არ არის. აი ჯერ რამდენი ხანი როგორ დასრულდა შეხვედრა და ჯერ ემოციები, აი რო იყო მოჭარბებული გოგო და მინდა ჩვენი ემოციები გადავცე საქართველოს მოსახლეობას, ყველა გულშემატკივარს, ვინც გულშემატკივრობდა ჩვენ ოლიმპიურ ნაკრებს და მინდა რომ დიდი წარმატებები აჩვენონ ჩვენა სპორტსმენებმა. ფაქტიურად ჩვენ ყველაფერი წინა გვაქვს და იმედია რომ კიდევ ჯოჯო გავახარებთ საქართველოს გულშემატკივარს. ხარობს სრულიად ერი, გახარებულია მისი ოჯახი, ამაყობს ძიუდოს ფედერაცია და თითოეული ის ადამიანი, ვინც აი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ ხარს გვიჭერდა. საქართველო მოიპოვა ამ ოლიმპიურ თამაშებზე უკვე პირველი ოქროს მედალი, ჩვენს კლუბაში უკვე ორი მედალია. ლაშა ბექაური არის ნამდვილი ეროვნული გმირი. მინდა მთელ საქართველოს მივულოცო სწორედ აქედან ყველა გულშემატკივარს
ასაკურველია თავად ლაშა ბექაუს, მის მშობლებს, რომლებიც დარბაზში იმყოფებოდნენ და ჩვენთვის ყველასთვის მძიმე საყურებელი იყო, როდესაც გამარჯვების მოლოდინში ხარ, დაძაბულობის ხარისხი არის უმაღლესი დონის. ლაშა ბექაურმა აჩვენა ის, რაც ჩემი აზრით უნდა იყოს ყველა სპორტსმენისთვის ხვალიდან მაგალითი, რომ შეიძლება მოხდეს ისე, რომ შეჯიბრი დაიწყო სუდ ვითარებაში, აგებდე, მაგრამ მაინც მოიგო, იმიტომ რომ ქონდეს მებრძოლის სული, ის რაც ქართველს ყოველთვის ახასიათებდა. და ამ წუთებში ცნობილი ხდება, რომ ქართველი ძიუდოისტი ფარობარ თულს წელსაც დაასუბსიდირებს. სახელმწიფო სუბსიდიას მიიღებს ის კომპანია, რომელიც რთველის განმავლობაში შეიძენს და გადაამუშავებს კახეთში მოყვანილ არანაკლებ ასტონარ ქაწითელს და ჩამბარებელს 1 კილო ყურძანში არანაკლებ ლარს გადაუხდის. პრემიერ-მინისტრის განცხადებით 20,000-ზე მეტ მევენახეს მოსავლის რეალიზაციის საშუალება მიეცემა. რთველში ჩართული 500-მდე კომპანია კი შეძლებს ყურძენი შეუფერხებლად შეიცყიდოს. ცდილობს დამდე ვითარდება ჩვენს ქვეყანაში მევენახეობა, მეღვინეობა, სახელმწიფო ხარდაჭერა არის ძალიან დიდი ამ დარგის მიმართ. ამ ხარდაჭერის შედეგად გაშენდა ახალი ვენახები, შეიქმნა ახალი საწარმოები, შეიქმნა ვენახების კადასტრი, გაუმჯობესდა ღვინის ხარისხი, ცდილობს დამდე უმჯობესდება ღვინის ხარისხი. საექსპერტო ბაზრების არეალი ძალიან მნიშვნელოვნად გაფართოვდა ამ წლების განმავლობაში და რეკორდულ რაოდენობამდე გაიზარდა ღვინის ექსპორტი. მუშაობს აგროკრედიტის და აგროდასხმების სისტემა. გვაქვს ძალიან კარგი მონაცემები. 2024 წელს ყურძნის საპროგნოზო მოსავალი შეადგენს დაახლოებით 300,000 ტონას. განხორციელდება რთველი სუბსიდირება მიმდინარე წელსაც, იმისათვის რომ სულად დაბინონდეს მოსავალი და ფერმერებმა მიიღონ ადეკვატური შემოსავალი, ასევე ღვინის ინდუსტრიამ შეძლოს ბოლო წლების სტაბილური განვითარების ტემპის შენარჩუნება. თვალში ჩართულ 500-მდე კომპანიას ექნება იმის საშუალება, რომ ყურძნის შეუფერხებლად შეწყვიტა გადამუშავება განახორციელოს. ეს არის რა თქმა უნდა სუბსიდიის ამოცანა. მთავრობის გადაწყვეტილებით სახელმწიფო სუბსიდიას მიიღებს ის კომპანია, რომელიც 2024 წლის რთველის განმავლობაში შეიძენს და გადამუშავებს კახეთის რეგიონში მოწვეულ არანაკლებ ასტონარ ქაწითელის ჯიშის ყურძენს და შესაძლებელი 1 კილოგრამი ყურძნის სანაცვლოდ ყურძნის ჩამბარებელს გადაუხდის არანაკლებ 1 ლარს. რეპორტიორების აზრობის გარეშე მედიის თავისუფლების მდგომარეობის რეიტინგს აქვეყნებს. 2024 წლის ანგარიშის მიხედვით საქართველოს მედიის თავისუფლების მდგომარეობამ 26 ადგილით უკან დაიხია. საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაცია სხვადასხვა ქვეყანაში პრესის თავისუფლების მდგომარეობას პოლიტიკური, ეკონომიკური, კანონმდებლობის, სოციალური და უსაფრთხოების ინდიკატორებით აფასებს. ანგარიშში ნათქვა მე, რომ საქართველოს მედია ლანდშაფტი მრავალფეროვანია და ამავე დროს პოლიტიკურად ძალიან პოლარიზებული. რეგიონული და სათემო რადიოსადგურები დაფინანსების პრობლემებს ებრძვიან. ბეჭდური მედიის მკითხველთა რაოდენობა იკლებს, ონლაინ საინფორმაციო გამოცემებს კი მატულობს, ნათქვამია სტატიაში. რეიტინგს აფასებს მმართველი გუნდი. საქართველოში ყველა მედია საშუალება მუშაობს თავისუფლად, მათი რეგისტრაცია არის რამდენიმე დღის საკითხი და ყველას, ვისაც არ ეზარება, შეუძლია ხელისუფლების ლანდშაფტს და საკუთარი აზრის თავისუფლად გამოხატო და არავითარი პრობლემა არ ექნება. რა კრიტერიუმით ფასდება მაშინ, რომ საქართველო 103 ადგილზეა, მე ვერ ვხვდები. საინფორმაციო სააგენტო როიტერის ინფორმაციით, ივლისში ევროპაში მილსადენით ტრანსპორტირებული რუსული ბუნებრივი აირის მიწოდების რეკორდი დაფიქსირდა. წლის სხვა თვეებთან შედარებით ივლისში რუსული გაზის ექსპორტი 5.7% არის გაზრდილი, გასული წლის ივნისის მონაცემებთან შედარებით კი 12%. ანალიტიკოსების მონაცემებით ზრდა სეზონურ საჭიროებებს შეესაბამება, რადგან ევროპაში კომუნალურმა სამსახურებმა საცავებში ზამთრისთვის გაზის მომარაგება დაიწყეს. ასევე გაზრდილია რუსეთიდან უკრაინის გავლით ტრანსპორტი ებული ბუნებრივი არის რაოდენობის საერთო დღიური მაჩვენებელიც. ის 91.5 მილიონ კუბურ მეტრს შეადგენს. საერთო ჯამში წელს ევროპულმა ქვეყნებმა 18.3 მილიარდი კუბური მეტრი რუსული გაზი იყიდეს. 28 აგვისტოს ჩათვლით ანაზღაურებად სტაჟირებაზე კონკურსი ცხადდება. განცხადება მთავრობის ხდომაზე პრემიერმა გააკეთა. ირაკლი კობახიძის თქმით, შერჩევის მთავარი კრიტერიუმი აკადემიური მოსწრება იქნება. კონკურსი ორ ეტაპად ჩატარდება. ანაზღაურებადი სტაჟირების შესაძლებლობა კი 3,000-მდე კურსდამთავრებულს ექნება. ცხადდება კონკურსი 2-დან 8 აგვისტოს ჩათვლით შეძლებათ
განაცხადების შემოტანა კურს დამთავრებულებს. ამ მთავარ კრიტერიუმი შერჩევის მთავარ კრიტერიუმი იქნება აკადემიური მოსწრება, ამასთან უწყებებმა სპეციფიკის შესაბამისად განსაზღვრეს დამატებით საკვალიფიკაციო მოთხოვნები, ჩატარდება ორეტაპიანი კონკურსი, საბუთების გადარჩევა, შემდეგ იქნება ასევე გასაუბრეები და მთლიანობაში 3000-მდე კურსდამთავრებული მიიღებს სტაჟირების გავლის შესაძლებლობას საჯარო სტრუქტურებში, რაც შექმნის მათთვის კარიერული წინსვლის მნიშვნელოვან საფუძველს. ისინი შევლენ, ასე ვთქვათ, საჯარო სამსახურის სისტემაში, გაიცნობიან საჯარო სამსახურის სისტემის ფუნქციონირებას, რამაც მომავალში ხელი უნდა შეუწყოს მათ კარიერულ წინსვლას და განვითარებას. შევმუშავეთ პრემიერის ინიციატივით უნიკალური სტაჟირების, ანაზღაურებადი სტაჟირების პროგრამა. შეთავაზებულია კონკურსანტებისთვის ყველა სახელმწიფო უწყება, ყველა სამინისტრო, მათი საქვეუწყებო დაწესებულები, მათ შესაძლებლობა აქვთ აირჩიონ რამოდენიმე უწყება პირველი სექტემბრიდან 4 თვის განმავლობაში. 3000-ზე მეტი ჩვენი ახალგაზრდა უკვე დაიწყებს ანაზღაურებად სტაჟირების პროგრამას, ეყოლებათ თავიანთი მენტორები ადგილზე, შეძლების დაგვარად შეეცდებიან ყველანაირად ხელი შეუწყონ როგორც გრაფიკში, ასევე სამუშაოს ათვისებაში. რეგიონული თეატრების საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში ფოთის თეატრის სეზონი საბა ასლამაზიშვილის სპექტაკლით დასრულდა. კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით დაფუძნებული რეგიონული თეატრების საერთაშორისო ფესტივალი მეათე საიუბილეო წელს აღნიშნავს. 26 ივლისიდან 1 აგვისტოს ჩათვლით ღონისძიებებს სენაკისა და ფოთის მუნიციპალიტეტები მასპინძლობენ. ფესტივალში როგორც ადგილობრივი, ისე უცხოეთიდან ჩამოსული დასები მონაწილეობენ. წელს უკვე დასრულდა რეგიონული საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის მეათე წელი. ამ საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით სამინისტროს მხარდაჭერით გამოიცა ფესტივალის წიგნი. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონისთვის ამ სახის ფესტივალები, ვინაიდან მაყურებელი, რომელიც ადგილობრივი არის, მოკლებულია იმ ფუფუნებას, რასაც ქვია, რომ ნახონ როგორც საქართველოს მასშტაბით, ასევე საერთაშორისო მნიშვნელოვანი თეატრალური პროცესები. ფიქრობ, რომ წარმატებით ჩაიარა ამ ფესტივალმა. გვინდოდა, რომ ძალიან შემაჯამებელი ფესტივალი ყოფილიყო, ყველასთვის კვლავ დასამახსოვრებელი და მოსანდომებელი. კვლავაც ამ ფესტივალს აფინანსებს და ძირითადი მხარდამჭერი არის კულტურის სამინისტრო. ძალიან კარგად მახსოვს, როგორ ვიწყებდით ამ ფესტივალს, რა მოცემულობაში ვიყავით, რას აკეთებდნენ მაშინ რეგიონის თეატრები და დღეს რას მიაღწიეს და რას აკეთებენ. თენგი სერცოძე გარდაიცვალა, ის 76 წლის იყო. ინფორმაციას ოჯახის წევრები არცელებენ. თენგი სერცოძე იყო ინფექციური პათოლოგიის, შიდსის და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრის გენერალური დირექტორი, პროფესორი, ნიუ-იორკის მეცნიერებათა აკადემიის წევრი, ამერიკის ინფექციური დაავადებათა საზოგადოების წევრი, ღირსების და ბრწყინვალების საპრეზიდენტო ორდენების კავალერი. საზოგადოებას კარგად ახსოვს კოვიდის პერიოდი, როცა ერთ-ერთ მუშკეტერად წოდებული ქვეყნის მთავარი ინფექციონისტი რამდენიმე კოლეგასთან ერთად პანდემიის მართვის პროცესს ხელმძღვანელობდა. მენობას დისტანციურად განაგზობდა მაშინაც, როცა თავადაც აინფიცირდა. ჩვენი არქივი ნახავს მის არაერთ ინტერვიუს, როცა ის ყოველთვის მზად იყო ყველაზე რთულ დროს საზოგადოებისთვის გადამოწმებული და სანდო ინფორმაცია პირადად მიეწოდებინა. განსაკუთრებით დაგვამახსოვრდა ერთი კადრი. თენგი სერცოძე ჩვენთან სტუდიაში იმყოფებოდა, როცა ბათუმში პაციენტის გარდაცვალების ამბავი გაიგო. ექიმი ფეხზეა დგა და ასე რამდენიმე წუთის განმავლობაში იდგა. მას 4 აგვისტოს 2 საათზე სიონის საკათედრო ტაძრიდან გამოასვენებენ. დღეს თენგი სერცოძე ის გარდაცვალების გამო წუხარება გამოთქვეს პრემიერმა, პარლამენტის თავმჯდომარემ და დედაქალაქის მერმა. ირაკლი კობახიძემ მთავრობის ხდომა ამ თემაზე საუბრით დაიწყო. მინდა ხომ წუხარება გამოთქვა ბატონი თენგიზ სერცოძის გარდაცვალების გამო. ბატონი თენგიზი მსახურებოდა მრავალი წლის მანძილზე ქვეყანას, ადამიანების ჯანმრთელობას. მან ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ქართული მედიცინის განვითარებაში და მინდა მიუსამწიმრო, რა თქმა უნდა, მის ოჯახს, მის მეგობრებს, ახლობლებს ძალიან დიდი დანაკლისია ჩვენი ქვეყნისთვის ბატონი თენგიზ სერცოძის გარდაცვალება. დღის სხვა სიახლეებს გაიცანთ ჩვენ ვებგვერდზე, რუსთავი 2.gr, კურიერი გემშვიდობებით 9:00-მდე. დროებით.